დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმრები არიან რეჟისორი გიორგი მარკოზაშვილი, დამდგმელი ოპერატორი გრაფიკოსი ვლადიმერ გედევანიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენ როგორ ხართ? მადლობა, კარგად. და მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. გიორგი, მოდი კითხავ შენ, პროფესორი და ხარ რეჟისორი, რატომ გადაწყვიტე ფილმის გადაღება? როდის დაიბადა შენში ეს იდეა, რომ უნდა გადაგეღო ფილმი? ესე იგი, ხუთი წლიდან მოკლედ, აი, ვიცოდი, რომ საბოლოოდ გამოვიდოდი რეჟისორი. Ну, არ ვიტყვი, რომ ჯერ რეჟისორი ვარ, მაგრამ ან ყოველთვის მიზიდავდა ფილმები და ალბათ ძალიან განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს კინო მუსიკასთან. Ну, ეს საქართველოს როგორც ხდება ეს მშობლები რაღაცა არ ჩამაბარებინ ეს მოკლედ რეჟისორზე, მაგრამ ვიცოდი, რომ საბოლოოდ მაინც ამ სფეროსკენ წავიდოდი. Да, садагар вимушаве болос финансур განყოფილებაში ვიყავი და ისე ვიღებდი ფილმს, რომ სამსახურში არავინ არ იცოდა და ბოლოს რო ნახეს პრემიერა რაღაც შუადღის გადაცემა გაგიჟდნენ და ну, მოკლედ დამაფასეს ბოლოს, ხო, ან ესე დავიწყე. Профессит? Профессит туризмის მენეჯმენტი მაგ დამთავრებული. Да, მაყურებელს რომ უთხრათ, თქვენი მოკლემეტრაჟიანი ფილმი არის საშინელებათა ჟანრი. Тех, კი, ორი მისტიკა. А, კი. А, მისტიკა, იმიტომ გადავწყვიტე, რომ საქართველოში ძირითადად იღება ფილმები და იღებოდა და იღება ალბათ ეხაც აფხაზეთის თემა, ნარკოტიკის თემა, კი მესმის, რომ ძალიან ისეთი აქტუალური. აქტუალურია, ხო, ყოველთვის იყო და იქნება, პლუს პოლიტიკაც რაღაც ისეთია ჩვენი. Да, амито миндода, რომ мистика საშინელობა მაინც უცხოხილი იყო ქვეყნისთვის და მინდოდა. ხო, საქართველოსი არ არის და სერიალი 5 წლის წინ. Ну, ერთ-ერთი პირველი იყო ალბათ სახლიძველუბანში რო იყო სერიალი გეხსონებათ. კიდევ ვიცი. ხო. არ ვიცი და დავასახელო თუ არა, მაგრამ თქვი, კი. პარადოქსი იყო GDS. პარადოქსამდეა ეს გადაღებული. ხო, ხო, ანუ შეიძლება პირველი არ იყო, მაგრამ ანუ ესე ჩვენი ძალებით რო გადავიღეთ, პირველი იყო. მაშინ ლადოს არ ვიცნობდი. ესე მოხდა, რომ ეს ფილმი რო დავდე ფორუმჯიდან, ლადომ დამამატა და ესე მოხდა ჩვენი ესე ვიტყვი დაძმაკაცება. ხო, დამეგობრება. ასე საინტერესოა, იცით რა, ეს მსახიობები, რომლებიც ყავთ ფილმში, პროფესიონალები არიან თუ თქვენ? არა, არც ერთი არ არის პროფესიონალები, სამსახურის მერე. მივდიოდით საღამოს, ვიღებდით და ეს ძალიან ძალიან დიდი ტანჯვა წამება. მოგვიცია. არა, კასტინგი არ ჩატარებულა. Ну, რა თქმა უნდა, იყო პატარა კასტინგი, ეხლა როგორც მე უნდა ამერჩია, მაინც ეხლა ვიზუალი, ბევრ რაღაცას უყურებდი, მაინც რა თქმა უნდა, იყო მაინც კასტინგი. როგორი გამოხმაურება ჰქონდა ფილმს, ბატონო მევან? ვლადიმერ. არა. ანუ ეს ჯერა. გიორგის ფილმი არის, ანუ გიორგის შეგიძლია მაგაზეც თქვა ხა პრინციპში ხო იცი შენს პირველ ფილმზე? ხო, თუნდაც პირველზე. პირველ ფილმი იან კარგი იყო, იმენად მაგარი იყო, რომ ყოველას მოგვეწონა, სამეგობროს მოგვეწონა და პირველი ანუ შაბლონური გამონათქვამი ეს თქოს არაქართული იყო. ანუ არაქართული, ანუ ქართულს არ გავთ. მხოლოდ სამეგობროს მოწონება ხომ არ არის საკმარისი თქვენი ფილმის პრემიერა თუ იყო? ту конда дидига парто масштабит რამდენი? Ано, ეს პირველი ფილმი იყო, 13 წუთი იყო და ეხა 13 წუთს ვერ გაუშვებ ვერსად ესე თქვა და სხვათა შორის, ანუ ამ ფილმს ქონდა ისეთი ძალიან დადებითი ისინი იყო, რამოდენიმე ის იყო, რა თქმა უნდა, კომენტარი წაკბენა როგორც ხდება ხოლმე. კი, კი, YouTube-ზე მაი ვიდეოზე. დაახლოებით 60000 თუ 80000 დადებიდან რამდენიმე დღეში. კი. გიორგი, როგორ იპოვეთ ერთმანეთი მოგვიყევი ხო? აა, ესე იგი, ლადოზე როგორც ვახსენე, დავამატა ინტერნეტის საშუალებით ფორუმჯიზე, ნახეთ, ესე ვთქვი, ვიპოვეთ ერთმანეთი. და მანამდე, ანუ პირველ ფილმზე, მეორე ფილმზე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. მომღერალია მისტიკა, მისი მეუღლე, ასევე მხატვრები იყვნენ ჩემი მეგობრები და ეს ერთად ვიჯექით და წერდით და ვაკეთებდით ყველაფერს. რა თქმა უნდა, ეს პირველი ფილმი, მეორე ფილმი, ჩემი თავი, ესე ვიტყოდი, რომ გავიზარდე, რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრი შეცდომა იყო, იმიტომ რომ ამ სფეროში არ მისწავლია და ჩემით ვიკვლევ გზას. ბევრი რაღაც ვიპოვე, ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი რაღაც გამოვასწორეთ ლადოს დახმარებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლადო არის, აი, როგორ თქვა, მეორე ტვინი არის და მე თუ რაღაცა დამაკდება, ლადო მეხმარება, თუ ლადოს დაკდება, რაღაც ვავსებთ ერთმანეთს.
რესურსებთანაც არის საკმაოდ დიდი. კი, რა თქმა უნდა. და აი, უბრალოდ აი, ჯერ მეორე ფილმი არაფერი არისო, რომ ნახოთ, მე თონთვლი რომ საერთოდ ანუ ფილმი არ არის, რა თქმა უნდა, სამოყვარულო დონეზე. საწესია, ხო, რა თქმა უნდა, მაგით უნდა დაიწყო, რომ რაღაცას მიაღწიო. ხო და ვიტყოდი რომ ჯერ იმ ფილმზე რომ ნახეს რომ როგორ გადაიღეთ და რაღაც რომ მეკითხებოდნენ ეს საერთოდ სულმეტრაჟიანი არის ძალიან სიგიჟე რომ ეს აი თავი არავის არ მოუაზრათ რომ დაждდეს და გადაიღოს და ჩვენ ეს გავაკეთეთ ჯერ მარტო დაახლოებით 200 ადამიანი ვათამაშეთ ისეთი მასიური სცენები ქონდა პლუს აფეთქებების როლები ანუ ვიტყოდი რომ პირველი მართლაც მძაფრ სიუჟეტიანი ფილმი კი, ძირითადად თბილისში დიახ. და სახსენეთ პროფესიონალი მსახიობები არ ყოლიათ. არა, არც ერთი. პერსონაჟები როგორ შეარჩიეთ და მაგალითად ერთი აირსოფტის მოთამაშე იყო, რომელსაც დაუკავშირდი იგი არაღები რაღაცები გვინდოდა და იმან მერე ხო, იმან მოიყვანა ერთი 50 ადამიანი, მერე იმან ვიღაცა მოიყვანა და ესე, ანუ ძალიან დიდი სანაცვლო უყავს მეც და ბევრ ადგილას მიმუშავია და ну არ მიჭირდა მოკლედ რა რესურსები შოვნა აი ვიტყოდი რავი 2000 ლარი დაგვიჭდა ალბათ დაახლოებით ალბათ საფრთხე სახსრებით ხო და ეგეთი ფილმი რავი ანუ 2000 კი არა და ну არ ჩამიქალოთ იმაში მაგრამ 80 წუთი იქნება ეს ფილმი იქნება 80 წუთი რომ გამოგვიდეს ხო ან თვითონ გადაღების პროცესი რამდენი ხანია აა გადაღების პროცესი ძალიან დიდი ხანია გრძელდება 3 წელი ესეც იმიტომ რომ ანუ არ ვიტყოდი რომ მაინდა მაინც ფულთან არის დაკავშირებული, უბრალოდ აი სირთულეებს რამდენი ხო სირთულებია, იმიტომ რომ ყოველას ჩვენი სამსახური გვაქვს, რა თქმა უნდა ჯერ ჰობის დონეზეა, მაგრამ გვინდა რომ ამ სფეროში გადავიდეთ ბოლომდე და როცა გადავათ ბოლომდე, რა თქმა უნდა 3 წელი აღარ დაჭირდება ფილმს, დაჭირდება მაქსიმუმ 1 წელი. როცა დაფინანსებაც იქნება უკვე და ფიგურის თვალსაზრისით რამდენად გაქვთ საშუალება რომ ის გადაიღოთ რაც გინდათ რომ გამოვიდეს მოგურ თასაზეც ანუ ზოგადად რა მომენტიც ანუ თავი არის იდეა ყოველთვის. ეხა ოსკარებს გავიდა ფილმი რომელიც მოიგო iPhone-ით გადაიღეს. რომელიც მოიგო ამ ფილმმა. რეალურად თავი არის რა შეგიძლია შენ გააკეთო და იდეა მიიტანო სწორედ. სცენარი ალბათ რა იცი რა არის დამთავრებლად და გეტყვი. ფონს უნდა შეასხა შენს იდეებს და შენ ამუშავებს და შენი ხედვა არის ყოველთვის პირველ რიგში რა თქმა უნდა კარგი ტექნიკა არის ფუფუნება, იმიტომ რომ შეიძლება არიწვალო იმდენი არიწვალო, მაგალითად აი უფრო ლამაზი ხარისხი მიიღო, საყურებლად კარგი იყოს, მიიღო ეს აი ჰოლივუდური ლუკი, ასე ვთქვია, ფერები ხო რას ეძახიან. თუმცა საბოლოო ჯამში პროდუქტი იმით ფასდება, მოეწონება თუ არა ადამიანს. რამდენად მიიტანო? ხო, როგორ მიაღწევდა, როგორ გააკეთებ ამ მომენტს ეს იმიტომ რომ ეს პროფესიონალურ დონეზე გადაღებულ ფილმებსაც კი არ წყალობს უკვე მაყურებელს. კი, მართალი ხართ, კი. უარყოფითად აფასებენ და ამ დროს ხო ცოტა რთული ხომ არ არის თქვენ შეესთავაზოთ რაღაც ახალი პროდუქტი და მაყურებლის დაინტერესება იყოს. ნუ მაინც ხა საქართველოს დონეზე, ანუ და არაფერი არ კეთდება საქართველოს თქვენც იცით ალბათ რომ აი კინო არის მაინც გაჩერებული ჩვენთან. დავამატებდი ანუ კინოს კიდე ბევრი სფერო აქვს და აი ამ სფეროს შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ბევრი არა მაგარი სფერო რაც ძალიან წარმატებულები ვართ სხვადასხვა სფეროებში, უფრო დრამებში გიომრავაც ახსენა. და ისე ხო თუნდაც ეს აფხაზეთი ხო ძიმე მომენტები და ეს უფრო არის ან ჩვენ გვიყვარსო სამერ მუვი არის ბლოკბასტერი არის ხო აი ეგ უნდა მეთქვა ხო ეხლა ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ჩვენი ხარჯებით გადავიღეთ ავაფეთქეთ რაღაცა იქ ვისროლეთ იქ სისხლმა გაასხა და რაღაც ანუ ეგეთი რაღაცები მაინც ახალია და რეაქცია ქონდათ როდესაც ფილმი ნახეს აი სისხლი არა მე ახალზე ვფიქრობ აა რა თქმა უნდა იმაზეც ქონდათ რომ ფურა გულის ამრეობა იყო და რაღაც ესეთი ისინი ან მაინც ის სამოყოლო დონეზე იყო და იმაზე აღარ მინდა საუბარი ან რომ ახალზე ფილმზე მუშაობთ ახლა ხო დიახ ნუ დამთავრებისა მაინც თენ ასე ვქვია არა ამას ერქმევა სორო ზე ბარო ინგლისურად. აი რა ეტაპზე ხართ ახლა მოგვიყავით ფილმზე? ეხა 80% გავაკეთეთ და უკვე მონტაჟის პროცესია და მაყურებელი პოსტპროდაქშენია. როდის იხილავს მაყურებელი და თუ აპირებთ სრული მასშტაბით? კი, ვაპირებთ. ფიქრობ რომ ზამთარში ალბათ მზად გვექნება პროდუქტი.
აკაც ალბათ პროფესიონალები თქვენ ისევე ის ადამიანები არიან იღებენ მონაწილეობას ხომ სახეობებს გულისხმობ. ხო, არაპროფესიონალები არიან, მაგრამ წინაფილმებთან შედარებით ბევრად უფრო დახვეწილია ყველაფერი. რამდენად პროფესიონალად თვლიან უკვე თავს? არ გიჭირთ ურთიერთობა დამწერლობა. ზოგთან არ გიჭირს, ან ვიცით როგორა. აი მე მაგალითად ან კინო რომ მიყვარს თუნდაც ლადოს ეხა რაღაცას რომ მეტყვიან, ის ვიცი უკვე მე როგორ უნდა გავაკეთო და ზოგ საერთოდ ავი არა შეხება. შეთავაზება თუ გქონიათ პროფესიონალ მსახიობებთან? ზოგადად ციფში როგორ არ ყავს ოთარ მიქელაძე ეხა ეხა უცებ. აი მინი გისმინო დახმარება. ხო. ვიდი თუ კიდე შეთქვი. არა როგორიც თან ისეთი პროდუქტი გამოგვივიდა ის თამაშ-თამაშით რაღაც-რაღაცებით რომ ანუ საბოლოო ჯამში ისეთი პროდუქტი გამოდის ადამიანს რომ ანახებთ აი ეს ანუ მოწონთ და უკვირთი როგორ ქენით ეს და იმდენად იზდება ანუ იმდენად ცოტა გჩება ეს ფილმი და ანუ შეგვიძლია ფილმი ინტერესს დავასრულოთ მაგალითად მაგრამ უკვე ჩვენ მადა გვეხსნება ესე ვთქვა უკვე სერიოზული ადამიანი გჭირდება უფრო ვასერიოზულობ და უფრო ამ ჩაობა უფრო გავზარდა რაც დრო გავიდა და გაიწელა ფილმი, ბევრად უფრო მაგრა დაიხვეცა, ხო? უფრო შევცვალეთ სცენაში, კი? და უფრო შეკრული და კარგი. დაიხვეცოდით, როგორც. კი, რა თქმა უნდა, კი. და ანუ ჩვენი ესე თქვათ მეგობრობის და წარმატების, ანუ ერთმანეთს წარმატების პრობლემა ის არის, რომ უბრალოდ მოგწონს ეს და ბედნიერები ვართ ამის კეთებით. ანუ ვეწყობით ერთმანეთს ესე თქვი, იმიტომ რომ ყველაზე მთავარია რეჟისორი და ოპერატორი უნდა იყოს შერწყმული ერთმანეთში და ძალიან ხშირად ხდება რომ ურთიერთ შეთანხმება მოძდით ხოლმე და ვიცი ეს ანუ ბევრ ფილმებში აი ესე თავის უცხოური ჯერება და გვიხარია ეხლა რომს მივახციეთ ძალიან რთულია ამ პოლოფის გაკეთება თუნდაც აი 200 ადამიანის აი ერთი სცენა ქონა ისეთი რომ ძალიან ბევრი მანქანა და ძალიან ბევრი ხალხი ძალიან ბევრი იარაღი ქონა ერთ სცენაში და აი ამისის, არ ვიცი, ძართული იყო და ალბათ ეხაც გაუჭirdება თუ რო ბიუჯეტი ქონდეთ რა, არ მარიაჟობ ესე ვთქვათ, მაგრამ ეგრე არის ეხა, ანუ რაღაცა ან ნიჭი ჭirdება ეხა და გვაქვს ჩვენ ეს რო გავაკეთოთ რაღაც. ანუ მომენტები აი ბიუჯეტის გარაშე ნაგორა იმოდიოდნენ და იცდნენ 6 საათი ყინვაში მაგალითად. ხო, მინუს 6 გრადუსშიც გადავიღეთ და მე თვალებს ვერ აღყურებ, მაგრამ ნუ იყო. სცენარზე რამდენი ადამიანი მუშაობდა? სცენარზე ორი ადამიანი მუშაობდა პლუს რა თქმა უნდა მე ლადოს სვაცნობდით როგორც ოპერატორს და უკვე გეგმავდით რა სკადროკა რა როგორ უნდა გადაგვეღო ხო ჩასწორებები ლადო მირჩევდა და ვითვალისწინებდი რომ ეს ესე ჯუბია რა თქმა უნდა და მეც რაღაცებს ურჩევდი და ერთმანეთსაც და ხო მინდა ვახსოვრო ნიკა ოღიაშვილი ძალიან კაი ადამიანი და ძალიან მაგარი პროფესიონალი ვიტყოდი რომ აი სცენარზე მეხმარება და ღამები გვითენებია რომ რაღაცა ისე რო არ მიდიოდა უნდა მოგვესწრო ერთ ღამეში და ვიტყოდი აი ოთარ მიქელაძე აი წეგარონ კითხეთ არაპროფესიონალები თამაშობენ ძალიან მაგარი მსახიობი არის ალბათ ყველას ეცოდინება ძალიან მაგარი პროფესიონალი არის და ეს პერიოდი რომ გადიოდა და ჩვენ რომ ვიღებდით რაღაცას ამონტაჟებდით ეს რომ ნახა ეგრევე თანხმობა მომცა მინდა კითხოთ როდესაც ხარ დამწყები რეჟისორი თუნდაც წერ სცენარს მე მაგალითად როდესაც წერ რაღაც ჩანახატებს მახსენდება რაღაც ქვისი სხვა ავტორის წაკითხვა და ხელი წამიწდება ხოლმე ფრაზებზე. აი თქვენ თუ დაგიჭერიეთ თქვენი თავი რომ სხვა ფილმიდან აგიღიათ თუ კი რა თქმა უნდა. კი რა თქმა უნდა, ეგ არ არსებობს, თუნდაც ტარანტინოს ძალიან ბევრ რეჟისორს ერთი გადაცემა იყო რომ აი ძველი 20-იანი წლების 40-იანი წლების რაღაცა აი თუნდაც ის მაკულატურას ცეკვის სცენარო არის 40-იანი წლების ერთი ფილმიდან აღებული. ანუ რაღაცები არის, რომ ვერ გაიქცევი ამას შანსი არა, რაღაცა რომ მოგწოს, გინდა რომ შენ თუნდაც ერთი კადრი შენ ფილმში იყოს. ხო, ინსპირაცია იყოს, ზუსტად ისეთი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა კუთხით გადმოიტანო. ეგ ზოგად კოპირება არ არის, სორი, მაგრამ ანუ რაღაცა გამოდა. ხო, ხო, რიმეიქი სხვა არის უკვე და ეხა ერთი კადრის აღება სხვა, თუნდაც ერთი ფრაზის თქვენ როგორც თქვით, ანუ ეგ სხვა არის კიდე. ეგეც საკუთრებული სცენა თუ გახსენდებათ, რომელიც აი ყველაზე მეტად დაგამახსოვრდათ. ან გადაღების მხრივ თუ სირთულეს წარმოადგენთ. ერთი სცენა მახსენდება. თელიგზა გადავკეტეთ შუა ღამეს. თან იარაღები უკავია ხალხს, ფორმებიაც ვიათ, მანქანები, რაღაცეები და საზოგადოებას კითხვა გაუჩნდება და რა ხდება? აი, რა თქმა უნდა, გავაფრთხილეთ პატრული მანამდე, ხო? პატრულიც მოვიდა შიში. ხო. ეს თანამშრომლობა მოუწყებებთან როგორ არის, როგორ წარიმართება?
ეს მოტივ უნდა დაიცვა უცლებად, იმიტომ რომ წერ განცხადებას ჩვეულებრივ აბარებ და იციან აფრთხილებ და ეგ მომენტები აუცილებლად უნდა გაიაროთ, იმიტომ რომ შეგიძლია დაურეკო კიდევას და მოვლენ ადგილზე და შეამოწმებ ყველაფერს, რა თქმა უნდა. რამდენად არის ინტერესი დაუშვათ ტელევიზიების მხრიდან, გამოიწვია თუ არა და ასე შემდეგ? ანუ სხვათა შორის, ანუ წინა ჩემი ორი ფილმის მერე, ანუ იმედზეც ვიყავი დილის გადაცემაშიც, მოვიდნენ პრემიერაზეც, ძალიან ისიამოვნეს და რავი, ანუ უარი არასდროს არ ვთქოს ყოველ შემთხვევაში. პოსტის მომენტია, პოსტპროდაქშენის მომენტია. ჯერ არავინ არის რა გალაკეთ, ზოგადად შეიძლება სამეგობროს ქონდეს თან ახლა. ხო, ამ ფილმზე საერთოდ არავინ არის, იმიტომ რომ ნენელა რაღაცებს ვაჩვენებ და მე მგონი საინტერესო იქნება. ხო, მალე ტრეილერსაც, ტიზერიც. ხო, ტიზერსაც გამოვშვით, პოსტერი მზადდება უბრალოდ არ მაყურებელმა, რომ თქვენი ფილმი ნახოთ, თუმცა. ძალიან დიდი იმედი გვაქვს უკვე კინოთეატრებში შევძლებთ. აი, რა მასშტაბებზე ხართ? ან თუნდაც კულტურის სამინისტროსთან თუ ქონიათ რამე შეთავაზება? არანაირი შეთავაზება ჯერ არ ქონია, იმიტომ რომ სანამ მზად არ იქნება პროდუქტი, მზად არ იქნება, ну, აზრი არა, მე რა, მე ვფიქრობ, რომ აზრი არ აქვს ჯერ. იცი როგორი, ანუ თან მარტივი არის. საქართველოს ცხოვრება თან ცოტა რთულია. იმით არის მარტივი საქართველოს ცხოვრება, რომ ყველა ყოველას ისნობს და იმით არის რთული, სანამ არ ისნობენ არგენტუბია. ხო, აი ეგეთი მომენტები იყო ბევრ საკითხში, იმიტომ რომ ერთი სცენა გვინდა და პატრულის მანქანა გადაგვეღო და ნუ ისე მივხვდით, რომ რო არავინ არ გვიცნობ და უარი გითხრეს. იყო ეგეთი მომენტებიც. საინტერესო იქნება თქვენს კითხავთ გიორგი და თქვენც რა ეტაპზეა თქვენი აზრით დღეს საქართველოში ქართული კინო? რომელობას? მედი შენ პასუხები რომ გითხრა. ძალიან კარგი ტაპზეა. ზოგადად მაყურებელი ყავს, იმიტომ რომ დღეს მაყურებელი ყავს და ანუ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ თავით ნიჭი გამოავლინონ, მაგის რესურსი არის ქართულ კინოში და ზოგადად საქართველოში, რომ ადამიანმა გააკეთოს ის, რაც უნდა. თუ გააკეთებს იმას, რაც უნდა, ჩემი აზრით ძალიან ბევრს მიაღწევს. მაგალითად მანერინენ გავიდა ოსკარს. თუმცა ვთვლი რომ ეს მაინც ესტონეთის სახელით გავიდა, იმიტომ რომ ესტონეთმა ხო, ეგ ის სისამენტია, რომ უბრალოდ რაღაცა შეიძლება მაგრები ვიყოთ ქართველები, რაღაცაში ესტონელები გჯობნენ. ესტონელებმა იმას გვაჯობეს, რომ პატივის წეს თავიან თავს. ზოგადად ისანამ გიორგი გვიპასუხებს, რამეს თუ შეცვლედით ამ სფეროში თქვა? ამ სფეროში? დიახ. კი. დაასწრდი კატალოგები ამას და ანუ გავაკეთებ ჩოლობრივ სკოლას უბრალოდ და გავზრდი ადამიანებს და მისცემდით საშუალებას. ვასაუბრეთ იმას, რომ ფილმით, აი ნებისმიერ ქალაქში, რომ ნებისმიერ პატარა ქალაქში დაბავეკოთ და რაღაც ინვესტიცია ჩაიდოს ამაში და გააკეთეს ეს ფილმის ქალაქი, თქვა, აი ნებისმიერ ქალაქი ხაშური და იყოს ხაშური ლენდი, თქვა. და მაგარი იქნება და ხაშური, თქვა. ანუ თქვა, უბრალოდ ეს არის ძალიან დიდი ბიზნესია, ძალიან დიდი ბიზნესია. ანუ აი ნებისმიერი იდეაში შეიძლება იმხელა შემოსავალი მიიღოს ნებისმიერმა ადამიანმა, სახელმწიფომ თუ ქალაქმა, ხაშურლენდმა, რომ ეს ის მოგდეს. და ანუ ჩვენთან მაგიტომ დავაბმულე, რომ ეს რაც ჩვენ ვიცით, ეხლა რაც მე ვიცი, რაც გიორგი ვიცის, ამას ალბათ ჩვენი გამოკვლევა და ნებისმიერ დიდ ქვეყანაში, სადაც ეს მაღალ სპეროზე არის, ასევე სამი სკოლა. და ნებისმიერ ადამიანს შეიძლება აი ჩოდრო ჩააბარა გიორგი, რაღაცა ჩააბარა ტურიზმი, ხო. აა თეატრალური, თეატრალური სფერო და კინოსფერო შეიძლება შეიძლება ერთმანეთში და კი გავს ერთმანეთში, რაც რეჟისორი არის. ჩვენთან თეატრის მხარეს უფრო მიდიან. საერთოდ არამე არის, ანუ კინო უფრო ორგანული არის. თეატრი უფრო დამოკიდებულია ერთ მოქმედებაზე, ანუ ერთ მოქმედებაში უნდა გააკეთოს რაც შეიძლება კინოს ლოკაცია შეზღუდული. ძალიან იშვიათია, რომ თეატრის და თეატრის სახიობმა კინოში ითამაშოს, ანუ ორივე გარო თამაშოს, ძალიან იშვიათია და ჰოლივუდში. კი. არის მომენტები, როდესაც კინოდან მიდიან, თქვა, თამაშობენ რაღაც როლს, მიიღებენ იმ აღიარებას და ისე უგუნდებიან კინოს, მაგრამ ბენედიქტი როა კამბერბაჩი, ხო, ნათან ლეინი კი, ის ალან რიკმანი როიყო, რო გარდაიცვალა კი. ანუ ძალიან შეუათია ეგეც და ჩვენთან
თეატრი, არ უფრო თეატრის მხარესვათ დასულები ჩემი აზრით რა, ვიდრე კინოსი. ადრე ვიტყოდი, რომ ძალიან მაგარი მსახიობები ყავდა, ეს ძველი თაობა, რავია, ჰოლივუდს, შეიძლება სესილია, რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან იყო, ძალიან მაგარი მსახიობი იყო. დოდუაბაშტი კი ძალიან იმდენად ბევრი მსახიობები იყო, რომ ვერ გამოარჩევა ეს იმდენი იყვნა, ხო, სერგო ზაქარიაძე, რავი, გენიალური. მე ვთქვი, საბჭოთა კავშირში ვარყოფილიყავით, ის ფილმი ოსკარს აიღებდა აუცილებლად. კი, არის. თუნდაც ცისფერი მთები, ძალიან მაგარი ფილმი, მონანიება, ანუ ესეთ ფილმები აიღებდა ოსკარს და აი ძალიან დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ისეთ დროს მოგვიწია ცხოვრება. და ან მე დავამატებდი ქართულ კინოზე, უბრალოდ მე შევცდები, რომ ცოტა მიკერძოებები რო არ იყოს, უფრო მეტი საშუალება რომ მიცეთ ახალგაზრდებს, თუნდაც აი ლადოსთქმის არ იყოს, სკოლას ჩამოვაყალიბებდი, მე როგორც თუ აღწდები სტანისლავსკის სკოლა ქვია რუსეთში, რა ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სკოლა არის ალბათ სოფლიოში, თუნდაც კინოს ხრი, თუნდაც გახმოვანება ერთ-ერთი ყველაზე რთული, რაც ჩვენთან ძალიან დაბალი დონეა დამეთანხმებით, თუნდაც კინოებში. და დღეს მაყურებლისგან დაინტერესება არის იმ ფილმების და სერიალების, სადაც ის რეალობა გადატანილი, რაშიც ცხოვრობთ. და შეიძლება ვინმესთვის მიუღებელი აღმოჩნდეს, რომ რა დროს მისტიკა. ვერ ვიტყვე ესეც, იმიტომ რომ Game of Thrones-ზე ალბათ მთელი საქართველო მიჯდება, უფრო არარეალურისკენ უფრო მიდიან ჩემი აზრით, იმიტომ რომ რეალურიდან გამოვიდეთ. უცხოური პროდუქტის მხრივ დაინტერესება უფრო დიდია. კი, რა თქმა უნდა, კი. აი უბრალოდ დაღლული მიდიხარს, მიდიხარს ნიხა სახში, სამუშაო და დაღლული ყველაფერს უნდა შეიძლება ოდესღა დაღლული უბრალოდ და აი რაღაც უკვე დაი აი ის 2 საათი, 1 საათი. უბრალოდ სანამ დაიძინებ. ანუ აი ეს ფერო არის ხალხზე სხვადასხვა რაღაც პროდუქტები. და ეს პროდუქტი მე მგონი არის, რაც შეგასე. ხო არ არის. ჩვენ აკეთებს. და ამ საინტერესოა, განაიმიტომ რომ რახან ამაში ვნახეთ ჩვენ იაგლიში და აქ არ არის, ანუ ეს ომი გარის ჰავს. უბრალოდ გადამაცა არის. თუნდაც გვინდა ჩვენ რომ მაგათ გრაფიკოსები, ძალიან ბევრი მაგარი გრაფიკოსები არიან და უბრალოდ ქვეყანაში არაფერი არ კეთდება და სხვა გზა არ აქვს და მიდიან თუნდაც ბევრი არის ჰოლივუდში ქართული გრაფიკოსი. ჩვენ გვინდა რომ ანუ ყავს მეგობრები და ვცდილობთ რომ რაღაც ანუ თავისი წვლილი შეიტანა. ხო, რეკლამას ანუ რომ შეიძლება რომ CGI გაიზარდო საქართველოშიც, აი რატო არ შეიძლება? რა გჭირდება და ბევრი ფილმი უნდა გადავიღოთ, არა ქართული ესე ვთქვათ, არა ნარკოტიკებზე და არა პოლიტიკაზე. განსხვავებული. განსხვავებული. თუნდაც ფანტასტიკა, ფენტეზი, მისტიკა, რაღაცა. ხო. ხო, რაღაცა, რომ თავისი წვლილი შეიტანა. თუნდაც სერიალი რომელიც. კი ბატონო, იყო სერიალი, კი. ცხურბაზარზე ძირითადად. კი, რა თქმა უნდა. ქართული პროდუქტს, რომელიც ქართული რეალობა, ახო დიალოგიც ისეთი უბრალოდ. კი ბატონო. ვითარგმნი და თუნდაც ევროპაში არ დაინტერესებს. ევროპაში ქართული რეალობით ვერ დაინტერესებ. იმიტომ რომ ყველგან თავისი რეალობაა, ხო? უბრალოდ რო შეერთავაზებ ცოტა სხვა, თუნდაც ისტორია ვიყოთ, რამხელა ისტორია გვაქვს, დავით აღმაშენებელი ჯერ რომ სერიალი გააკეთო, ძალიან მაგრა გაიყიდება, აი დარწმუნებულიო თელ სოფლიოში. ხო, რა თქმა უნდა. ნუ ეგ უფრო ცოტა ისეთი განაცხადი არის, ძალიან დიდი განაცხადი არის, სადაც ძალიან დიდი ის არის, რა ქვია, მოგების მომენტიც არის და წაგეს მომენტიც. ხო, რა თქმა უნდა, რისკი ყოველთვის არის. მაგრამ მომენტი უნდა მიკვირდეს. კი. ამდენამდე მისვლა შეიძლება პატარ-პატარ რაღაცები გაკეთება. თქვენ ჟანრს უნდა მიიღოთ. არა, ესე ვერ ვიტყოდი, არა. არა, ყველანაირი ჟანრი შეიძლება მივედმოვედოთ, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ყველანაირი მაინტერესებს მეც და ლადოსაც. თუნდაც კომედია. დაკავშირებული პრობლემებიც საკმაოდ აქტუალურია და ამ საკითხში რა შეცვლიდით აი სახელმწიფოსგან? ბიუჯეტი საერთოდ მოიპოვეთ? ხო, აი როგორ? აი, როგორი მომიტეცით, აი ჩვენ და საკმაოდ დიდ ხარჯებს ფანა და გადაკეთებას შევიკეთეთ. რომლებიც ასე თქვი ისე რაღაცა შეგვიძლია ვიზუალური შექმნაში, იდეის გამომცემაში. ყავს კიდე რამდენიმე უბარი, რომლებიც სხვა სფეროში მუშაობენ, რომლებიც სხვა კომპანიებისთვის, სხვა სფეროსთვის იდეები, რესურსებს და ფინანსებს. ეს პროექტი, ეს ფილმი იქნება ძალიან საინტერესო ჩვენთვისაც, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი გუნდი შეიტყას, რომელმაც შეგვასწავლოს აზრი და ძალიან ბევრი შეგვასწავლოს აზრი და full time job რაც ქვია, ანუ ჩვენი სამუშაო გახდეს ფილმების კეთება. თუნდაც იმით, ანუ ისენი იმ თემას დაუბრუნდებით, რომ ანუ საქართველოში მარტივია ცხოვრება და თართული ამეთქი, სანამ არ არის ნობელი არგენტობია. კი ბატონო.
რას გეგმავთ, გარდა იმისა, რომ ეხა მუშაობთ, ვიცით, თუ გაქვთ კიდე იდეა, რომ სხვა ჟანრის ფილმი გადაიღოთ და უშვათ, თუ მისტიკის მხრივ აპირებთ ისევ გაგრძელებას? თქვენ საიდუმლო არ არის, რა თქმა უნდა. ანუ რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი იდეალი და რაც ხდება. ცდილობთ მაქსიმალურად გავალამაზოთ, შევფუთოთ, შევალამაზოთ, მაქსიმალურად ჩავდოთ ჩვენი შრომა და ნახოთ რა შედეგი იქნება. ამის გარდა გვაინტერესებს ყველაფერი, სადაც ყველაფერი. ანუ გვაინტერესებს რა გამოგვივა და პირველ რიგში მე ვფიქრობ, ესე ჩემი ცხოვრების ეგო არის, ეს რომ ეს საქმის კეთება არის ის, რაც მე მომწონს და გიორგისაც ეს მომწონს და ანუ ასევე ჩვენ სამეგობრობას მომწონს, ძალიან ძალიან ამას მომწონს ეს და თუ გამოგვივა ამის კეთება. რატომაც არა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მოგვიყავით ქონზე. მე მაინც მგონია, რომ უნდა შეესწავლოთ თუნდაც ცნობად სახეებს ფილმში თამაშიმდე, რომ ხშირად საუბრობენ, რომ მათ არ აქვს საქმე. კი, არის მართალია, კი, კი. დაგთანხმდნენ ისეთი პიროვნების სცენარის შესთავაზებით და დაინტერესდეთ და თქვენი ცნობადობა შეგვიძლია. აუცილებლად მაგას წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ გაიხარეთ. რამდენიმე წუთში ვბრუნდებით პირდაპირ.